როგორ დავზიდოთ მოწყენილობა, როდესაც რუტინულ ჩვევას ვაკეთებთ, მაგალითად სახლის დალაგება ან ვარჯიში, ან ისეთი საქმეები, რაც აუცილებელია ყოველდღურად გავაკეთოთ, მაგრამ არის მოსაბეზრებელი, იმიტომ რომ არაფერი სიახლე არ შემოაქვს ჩვენ ცხოვრებაში, რამდენიმე პრაქტიკა არსებობს. პირველი ვარიანტი და ყველაზე მეტად მე რომელიც მომწონს, ეს არის გართულე. მაგალითად, როცა თამაშობთ, ვისაც გითამაშეთ ონლაინ თამაშები, ყოველთვის ნახავთ, რომ ალგორითმი ისე აწყობილი, რომ არასოდეს არ გახვედრებთ თქვენზე მკვეთრად ძლიერს ან მკვეთრად სუსტს. ან თუ ესე გახვედრებს თამაში, შენზე მკვეთრად ძლიერ მოთამაშეებს ან მკვეთრად სუსტს, ეს იმას ნიშნავს, რომ თამაშის ალგორითმი არ ვარდა. თამაშების ალგორითმის უმეტესობა დაწერილია ისე, რომ შეგახვედროს შენი დონის და ცოტა ძლიერი შენზე. აი ეგ არის მთელი საიდუმლო, რომ მოწყენილობაში არ გადავარდე. თუ შენზე ძალიან ძლიერი იქნება, იმდენად იმედგაცრუებული იქნები, რომ არ ითამაშებ, თუ შენზე ძალიან სუსტი იქნება, ისე ადვილად მოგწყინდება ეგ თამაში, რომ არ ითამაშებ. ანუ გახვედრებს შენი დონისას და ცოტა უფრო ძლიერს, რომ ბრჭყალებში მუღამი გქონდეს, რომ კიდე გააკეთო ან კიდე ითამაშო. ეს ჩვევა, იგივე თამაში ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ არის ჩვევა. მეორე გზა არის mindfulness-ის პრაქტიკა. ეხლა რა ნიშნავს mindfulness-ი? ქართულად არ ვიცი რა ნიშნავს, იმასაც პირდაპირ უფრო სწორად არ ვიცი ზუსტი თარგმანი რა იქნება, ამიტომ ვამბობ ესე. ეს არის ფოკუსირება, გააკეთე ახლანდელ დროზე. ამ მომენტზე გააკეთე ფოკუსირება. მაგალითად, რეცხავ თევზებს. თევზების განსხვავება არის ძალიან მომაბედრებელი, მაგრამ თუ გააკეთე ფოკუსირებას, მაგალითად იმ წყალზე, რომელიც ხელებზე გესხმევა, საპონზე, რომელიც შენ ხელებზეა, ანუ აი ამის შეგრძნებას თუ დაიწყებ და ამ მომენტზე გააკეთებ ფოკუსირებას, ბევრად უფრო სასიამოვნო გახდება პროცესი და მედიტაციასავით იქნება. მედიტაციის აზრით რეალურად ეგ არის ხოლმე, რომ აი იმ კონკრეტულ მომენტზე გააკეთო და იმ მომენტში, რასაც აკეთებ, მაგას უსმინო მთელი შენი ორგანიზმით 100%-ით. ეგ არის მესამე გზა, არის მრავალფეროვნება შემოიტანე. მაგალითად, თუ ყოველდღე დარბი ხარ, ვთქვათ 5000 ნაბიჯს, შეგიძლია 1000 მაგალითად იარო, 1000 ძუნძულით ირბინო, მერე ცოტა სპრინტით ირბინო, მერე ეს მონაცვლეობა გააკეთო. მეორე, თუ მაგალითად ყოველ დილით დარბი ხარ, თუ მოგბეზრდა დილაობით ირბილი, შეგიძლია დღის სხვა მონაკვეთში, ვთქვათ საღამოთი ირბინო, აღამე ირბინო, ვალის მოსახერხებელი შენთვის. ანუ შეცვალე, ეცადე რომ შეუნაცვლო სხვადასხვა მეთოდები და ან სხვადასხვა დროები. ესე შესაძლებელია. და მესამე არის ბრჭყალებში გახურება, მოკლედ. მაგალითად, თუ ბევრი რაღაცა გასაკეთებელია, მაგალითად ძალიან სახლი არის ძალიან დასალაგებელი და გეძნელება ძალიან და არც ისაიდან დაიწყო. დაიწყე პატარა რაღაცით, რომელსაც ადვილად გააკეთებ შედარებით. მაგალითად დაიწყე თეფშები და ეს გამარჯვების გრძნობა მოგცემს იმის ძალას, რომ შემდეგ უკვე უფრო დიდ საქმეებსაც შეეჭიდო და თლიანი სახლი დაალაგო მერე. იგივე მაგალითად გინდა 2 საათიანი ვარჯიში, დაიწყე 5 წუთიანი გახურებით და ეგ მოგცემს ძალას, რომ შემდეგ 2 საათი ივარჯიშო. აი ეს 4 მეთოდია, რომელთაც შეგვიძლია ვებრძოლოთ მოწყენილობას და გამოვიყენოთ ყოველდღიურ პრაქტიკაში.